მოგძან ძირფასო თეა. თეა დარჩი. მოცეკვავე და ქორეოგრაფი. ნახე, ზუსტად ჩემ ფერებში ევროპიანინო, როგორც ჩემ კაცია. ხედავ? და მაგარი. არ ჩენგი ფიქრი ამაზე არც, მაგრამ დაეთხა, მოგძან. კეთილი იყოს ჩემი ფეხი აქ. ასე რესტორანში ჩვენი. როგორი მართლა შინაურული განამოვა, ხო ჩვენი? საითინერო, იქით თუ აქით? აქვე ჩამოვჭდები. აქვე ჩამოვჭდები, კი ბატონო. როგორი ხარ? კარგად ჩე. მე კარგად ვარ და ძალიან მიხარია რომ გესტუმრე, იმიტომ რომ დიდი ხანია, ესე იგი, ფიქრობდი შენ სტუმრობდე ჩემთან, მაგრამ ესე იმხოლოდ ხან არიყავი თბილისში, ხან არ გიცოლა ხან რაღაც და დაბოლოს ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. ესე იგი, იმდენად მინდოდა რომ ყოფილიყავი ჩემი გადაცემის სტუმარი და გვესაუბრა, რომ მაინც შედგა ჩვენი საუბრის, ესე იგი, შეხოდრის ადგილი თან ამ გადაცემის რო გარემოში და მეხარია შენი სტუმარი. მე ძალიან მეხარია ჩემთან სტუმრად. ცოტა ხანში ჩაის შემოგთავაზებ, რა შეიძლება შემოგთავაზებ, აქ არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ გემრიელი ჩაი აქვს. ცოტახანში მოგვიტანენ და ჩვენ მანამდე ვისაუბროთ ისიც ვიცი რომ დრო დამიცმეთ აქედანაც რეპეტიციაზე გარდიხარ. ორ მაგი მადლობა ამისთვის. არა, დასლაპარაკო. იცი რა, თვითონ მეკითხა. ფიქრობდი ამ თემას, საერთოდ მე მინდა რომ ჩვენი საუბარი დღევანდელ ისე წარიმართოს რომ ნებისმიერ შემთხვევაში ალბათ საინტერესო იქნება შენი პოზიციები, მეტყვი თავად ხარ საინტერესო ადამიანი და მოსაუბრე და რესპონდენტი, მაგრამ მე მინდა რომ თავშეთ შევეცადო ისეთი საუბარი გამოგვიდეს რომ მაყურებლის იყოს რაღაც ახლი ან ყოველ შემთხვევაში ხშირად არ ქონდეთ მოსმენები. არა, არ დამეკიკმავს არაფერი კითხვები. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ის კითხვები რომლებიც 1000-ჯერ უკვე პასუხი გაცემული აღარ განმეორდა. რა თქმა უნდა, მიხარია და ერთ-ერთი რაც ვფიქრობდი რომ მეკითხა ცეკვა მოგენატრება თუ არა, თქო, ალბათ ლოგიკას მოკრებული, იმიტომ რა შეიძლება ადამიანმა იცეკოს და არ ინატრებდეს, მაგრამ ახლა შენ იგივეს ბავშვებში გადაგაქვს, იგივე ბავშვებთან, ხო? აი განსხვავებული სპეციფიკაა, დაუშვათ, შენ როცა იყავი ცეკვავე, და ცეკვავდი და იხარჯებოდი და სოფლიოზე აუქნებდი და უცებ ამ ყოველთვის სწავლება ბავშვებისთვის და აი ჩაიც მოვიდა. ის ჩაიც ვასმევ ჩემ ზურგაჩემს. წვანე ახლა. წვანე სამოსი, წვანე ჩაი. დიდი მადლობა. შაქრით სამ თუ უშაქრით ჩაი? თაფლით, თაფლი გვაქვს. თაფლით მოგვიტანეთ მას. აი, როგორ გეტყობა რომ სიტყვები. ლიმასაც მოვატანეთ. ხო და ეს რთული პროცესია, ანუ განსხვავდება სპეციფიკა. ის არის თავშავად მოხდა, იმიტომ რომ 30 წელია უკვე პედაგოგი ვარ. აჰა, და უკვე ჩაოლებრო. იმიტომ რომ ჩანაცვლება კი არ მოხდა, არამედ 200%-ით ჩემი ენერგიის და სიყვარულის ცენისადმი, ცეკვისადმი. საერთოდ აი ხელოვნების დარგისადმი 200%-ით მოხდა გადატანა ამ ენერგიის სტუდიაზე ბავშვებზე და ჩემი ცეკვის სახელოსნოს. სხვა განსხვავება არ არის, იმიტომ რომ პარალელურ რეჟიმში მე სულ მქონდა სტუდია. თან ესეთია სხვათა შენ იმ ასაკში შეეშო ცეკვას, თან იყავი სოლისტი, თავარი ანსამბლის, მე მგონი არ ამბობთ ჩვენი ქვეყნის. იცოდა მე გიჟდებოდი ამას ამბი და ყოველ შემთხვევაში შენ იმას ეგ შეეშოს ის კიდე შეგიძლია გეცეკვა თავისუფლად მათ შორის შენი სოლო პარტიები. მაგრამ ეს შენი მიზეზები რატო და როგორ? რა მინდა იცითია? იცი საზოგადოებამ ყოველ შემთხვევაში არც ისე პატარა ნაწილმა და მეც კარგად ვიცი შენ დამოკიდებულება რელიგიასთან ამაზეც გისაუბრია შენ ერთ-ერთ გადაცემაში. თუმცა მე მინდა რომ ისეთ რაღაცებს ვისაუბროთ, რა შეიძლება სხვაგან არ გესაუბრო. შეიძლება რაღაცაზე თავი შეგეკავებინა, მაგრამ გავითვალისწინე ჩვენი ტელევიზია, ჩვენი ფორმატი და ჩემთვისაც საინტერესო იქნება მოვისმენო თეატრჩეს დამოკიდებულება რელიგიასთან, რომელიც არის მე ვფიქრობ ძალიან სწორი. აი მე რაც ვიცი ან მომისმენიან მინახავს, ხო? შენ ამას არაფიშერებ ხოლმე არასდროს. აი რომ ჩვენ შეხვედრივით ადგილებში ასე შემდეგ და ჩემთვის ოღონდ ოღონდ ყოველთვის მაგალითი როგორ შეიძლება რომ ერთის ხრევ ლიმონიც მოუტანოთ თეას თუ შეგვიძლია. ერთის ხრივ ძალიან წარმატებული და ძალიან დაკავებული ადამიანი, როგორც ჩვენ ხარ, ხო, გულისხმობ. ფარვიქს, რეჟიმს, იმ პროფესიას, რომელიც კოლოსალურ შრომას მოითხოვს, პარალელურად ამისა შეძლო რომ იყოს ესეთი ეკლესიური, იმიტომ რომ არის ხოლმე შეიძლება მოგვისმენა თითქოს ადამიანები თავს იმართლებო რომ იცი რა მე კი მინდა, მაგრამ იმდენად დაკავებული ვარ ან იმდენად რაღაც ჩემი პროფესიით ვარ მოცული ვერ ვახერხებ. შენ როგორ ფიქრობ, შეიძლება რომ იყო ძალიან დაკავებულიც, მაგრამ თუ მოინდომე ეკლესიური ცხოვრება. იცი რა არის?
იმდენად აბსურდული დამოკიდებულება არის დღესდღეობით მართლმადიდებლობის მიმართ. ესეთი ტაბუდადებული და ესეთი არამოდური გახთა. Ну, амазе лапаракиц кичменია. როგორ ფიქრობ, ამის მიზეზი რა არის, როცა ჩვენ ქვეყანაში? ამის მიზეზი არის თანამედროვე ცხოვრება, გლობალიზაცია. ამის მიზეზი არის ის, რომ ყველაზე და ყველაფერზე ფიქრობს საზოგადოება გარდა იმისა, რომ მართლმადიდებელს თავისი უფლებები აქვს და ადამიანს პირადი არჩევანი ღმერთმა მისცა და არა მთავრობამ დრომ და გაგება. თავისუფალი არჩევანი ეს არის მთავარი ამომავალი წერტილი, რის გამოთაც ძალიან მიყვარს მე იესო და მართლმადიდებლობა. ეს არის ისეთი თავისუფალი რელიგია, რომელიც არ მოიაზრებს ეკლესიაში მან და მაინც 24 საათი მოხლებს ეთქობას და როგორც მართლმადიდ მუსლიმანები ამა და ამ დროს ცეცხლი რო ეკიდებოდეს აუცილებლად ლოცვა უნდა წაიკითხოს და შეიძლება სიკეთე გადადოს, კეთილი საქმე გადადოს და ლოცვა ესეთი ჩაშტამპული არ არის ჩვენი დაპროგრამებული. შეიძლება ახლა მე შენთან ერთად ვარდა გადაცემას ვიწერთ, მაგრამ პარალელურ რეჟიმში გულში სულ ლოცულობდე და მასთან ერთად იყო აზრი. ეს უნდა მას, მე მგონი, ჩემი ის კი არა. შიგნით. ხო, გულს უსმენს ღმერთი და სიტყვას ეშმაკი. არჩალი. ხო და საოცარი რამ არის, მე მიფიქრია და ამ ჩვენ გადაცემაშიც ბეშტომართან ეს კითხვა თავისთავად წამოწილა, რომ ერთი მხრივ ქვეყანა, რომელიც არის უძველესი ქრისტიანობის ქვეყანა, სიწმინდეები, წმინდანები, რაც ჩვენ გვაქვს და ჩვენ გვაქვს ერთგვარად სამა, ოთხა მართლა თუ რამე შეგვიძლია აღვიყოთ ეს არის და პარალელურად ამისა, მაგალითად საქილიკო და უნდა ვიხმაროთ ესეთ ოპტიალებში საღადაო გახდა, რომ წილხთომილები ვართ და ვიღაცებს დადასწერენ ხოლმე რა ხდება წილხთომილში. აი ჩემთვის მართლა გითხრა, ყოველას თავის აზრი აქვს და მე არავითარ გამიკითხავ და რა ჩემი საქმეა ვისაც უნდა იწამდეს და ის მოწონდეს, მაგრამ ცოტა გაკვირებას უწევს ხოლმე, რომ ანერე შეიძლება ამისა აი რაღაცა ერთი მხრივ ამაყობდე, რომ ძველი ქრისტიანული ქვეყანა ხარ და მეორე მხრივ ვიდახე, რომ რომელი საუკუნეა სადახარ და ბნელი გონი ხარ თუ ეკლესიური ხარ. როგორ ფიქრობ, რას ფიქრობ? აი მე კი ვფიქრობ მე რას განვიცადე მე თვითონ და არც წაკითხულით და არც მონათხრობით და არც უბრალოდ გამოცდილებით და საკუთარ თავში ქეკვით და საკუთარ სულში ძრომიალით და სულ საკუთარ თავთან ჯახით მივედი შეგნებამდე, რომ თუ მეტი აკცამს, უბრალოდ ვერ გაუძლებ ამ ცხოვრებას. შეგიძლია გითხრა რამე კონკრეტული მოვლენა, კონკრეტული ფაქტი იყო, რამაც ჩვენ დავუშვათ აი ესე გაგამყარათ ვენაში და მოგიყვან ეკლესიის მიერ? ხანდახან არის ჩვენ ბავშვებიდან ოჯახიდან მოგდგამს, ან ბევრი ეხლა მაგალითად ჩემი ფაქტიც არის, დროს ვკითხოთ, რაღაც კონკრეტულმა ფაქტმა უცებ აი რაღაცა რო გამოგაფხიზლებ და მიგიყვანს, შეიძლება ეს იყოს. აი ზოგი სჭირდება პატარა შემოლაწონებები ქვია ჩემიენი. კი, კი. ხო, ჩვენთვის შემოლაწონებები ისე და ისე. ისე, იმიტომ რომ ჩვენ მოვიდეთ აზრს. სანამ თუ დაიღუპები გამო ალო, ალო, ალო. ხტები? აზე მოდი, აზე მოდი, აზე მოდი. რომ დააფასო ის, რაც გაგჯერ. არასოდეს არ ვაფასებთ ადამიანები რაც ხო. რომ დააფასო, რომ ცოცხალი ხარ, ჯანმრთელი ხარ. არ ხშია, წყურია, თავზე არ გათოს, თავზე არ გაწვევს. შვილები ჯანმრთელები არიან, გარშემო ყველა ვინც გიყვარს, კარგად არის. აი მარტო ეს როცა შენთვის ფასეულია, დანარჩენს უკვე ბეკგრაუნდს. დიდი აზროვნება და ის აღარ ჭირდება, იმიტომ რომ ფასეულობებს აქვს მაინც მნიშვნელობა. ფულია შენთვის ფასეულობა თუ ადამიანობა, სიყვარული და ღმერთია ფასეულობა? თუ ამ ფასეულობაში არჩევანს ფულზე აკეთებ, ტუპიკში მიდიხარ. ბნელ რაღაცა სინათლეს რო არ საიდან მოსჩანს, ისეთ უფსკულში მიექანებ, იმიტომ რომ ფული ეს არის ძალაუფლება. ძალაუფლება ეს არის ის ცოდვა, რამაც თვითანგელოზი დასცა და ეშმაკათ აქცია. შენ ადამიანს რა გარანტია გაქვს? ვარ დაეცემ. აი ამ რა კურსით თუ შევხედავ, ძალიან მოკლედ თქვი. კი, მესმის. მაშინ გასაგები იქნება, რომ სიყვარული სასრულოა. ბოროტება სასრული აქვს. ბოროტება სიკვდილია და მორჩა. და
თავდება სადღაც სიკეთე სიყვარულს იესოს და მართლმადიდებლობა ეს არის უსასრულო უსასრულო სიყვარული რაც არნა ბევრი სიყვარული კონდეს ხო კიდე უფრო მეტი გინდა ამაშია სიყვარულს არა აქვს სასრული და სიყვარული არის ღმერთი რა თქმა უნდა ეს არის ორჯელორი 4 რომელიც ყველა ბავშვმა დედის რძესთან ერთად მე ჩემმა შვილმა მითხრა 5 წლის გაბრიელმა რომ დედა იცი როგორ მოყარხარ მეთქი როგორც ვარსკვლავები ცაში თქო როგორც ზღვაში წვეთები თქო როგორც ჰაერში აი ყველაფერი ჩამოვთვალე რაც უსასრულობა შეიძლება მოიაზრო ამ სამყაროში და აუსა და მიყურებს უზარმაზარი დიდი წამწამ ეგრე დედი ყოფერთი უნდა გიყვარდეს და მე ისე სრულად გულწრფელად მე მე 5 წლის ბავშვა ხვდები. მე გიჟდები შენს ბავშვებს ფოთაშებს. ბავშვის ბაგენი სიმართლეს ხაღალებს, ხო? იმათ უნდა გუსმინოთ გულის ხურით. არაფერი არ შეგეშლება. მე გადავჩერდა ბავშვებთან მუშაობა. ბავშვები არიან რადარები. თვალებში წაიკითხავ, გეშლება, არ გეშლება, მოყვება, არ მოყვება, შენთან არის, არ არის შენთან თუ არა ხარ მართლა. გულწრფელი თუ არა? ნუ ძალიან კი, აბსოლუტურად. იყოფილა შენ ცხოვრებაში ესეთი მომენტი, როცა აი გიგზნია რომ ან თუნდაც მანამდე სანამ დაუკავშირდებოდი ეკლესიასთან, მე რო რაღაცნაირად აი ძალიან ახლოსაა ღმერთი, აი ხელი ჩაკიდა, უნდა რომ გიშველოს. ან პირიქით ძალიან დაშორდი. მშობიარობაზე საყვარელო. ბაცვა. თქვენ კაცები მაგას ვერ გაიგე. მე სულ ვიძახი რომ რასაც ქალები უძლებენ და რასაც ქალები დაკეთებენ, კაცი ვერ გაუძლებს. გაძლებას. ვერ შეიძლება. გაძლებაზე არ არის. ეს ქალის ორგანიზმი ესე მოწყობილი, რომ გინდა არ გინდა, ვერ გაიქცევი, უნდა გააჩინო, აი სად გაიქცევი ტკილს, ხო? მაგრამ თუ ახლოს ხარ ეკლესიასთან და ახლოს ხარ მართლმადიდებლობასთან და ამ ცხოვრებით გიყვარს ცხოვრება მოგწონს. სუბთალა, მაზია კომფორტულია, შვიდია, სული შვიდია, ხვდები. მაშინ ზუსტად იცი, რომ ეს ტკივილი შენ ცოდვებს მოიტერებს და თუ შენთვის ცოდვების მოტოებება არის პრიორიტეტი და არა ტკივილოდ ცხოვრება, მაშინ არც კი გაიყო ჩემს სპინალურად და ისე გააჩე. და ესე ვქენი 4 ვენზე. მართლა მაგმერც კი. შენ კიდე ერთხელ უნდა აღდგე შენი საოცარი შვილი. როგორც კი იბადება ეს რაღაცა საწაული კოსმოსი და იწყებს ტირილს. აი ხვდები რომ ეს შენ რანაირად გამრიცხვი. აი რანაირად და იმ მომენტში ხდება ის კონტაქტი ღმერთთან, ქალის. როცა ის შთაბერავს ბავშვს სულიწმინდას. და ის ტირილს. აი ის მომენტია როგორი შეხება ღმერთთან, იცი? ცოტა ხო იცი, გონება ვერ ხდება. ხათაშორის აი სუხო ადამიანები სასწაულს ეძებენ, ხო უნდა სასწაულია. ადამიანები სასწაულია, არაფერი არ არსებობს. აი, აი რატო გონიათ რომ ეს ფოთოლი რო იზრდება არ არის? სასწაულია თა ბუნება სასწაულია, აბა რა არის? რაც ბუნებას მოვწყდით, მის მერე აღარ გჯერას ასე. აა, ეხლა გაიხედა შემოდგომაზე სხვა პირი. მარტო აიფონების გჯერა ახალახალის, ბენტლების გჯერა ახალახალის. მართლა. ზერო ამოდის რატო არ დაგიწებული ხარ სასწაულად? კი, ყოველფერ ამოდის რატო არ? ხო, მაგრამ ხო რაღაც ხილულს ეძებს. ხო, ამოდის, გახსოვს რა ბედნიერი იყავი ბავშვობაში. ეხლა ხო გაგეცვით არა? რა თქმა უნდა. ოღონდ თოვლი არ წარმოვიდეს, პროპკები არ იყოს ქალაქში. ოღონდ სამსახურში არ დააგვიანო. რა თქმა უნდა. გაუფასურდა ადამიანის შეგრძნებების გაცვდა ეს სარვი გაცვდა და სხვათაშორისა ეს თანამედროვე ცხოვრება ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ ეს ნამდვილი ბედნიერებები რასაც ცხოვრება იწვევს გაგიცვეთოს რომ ხელოვნურ ბედნიერებაში ჩაგინაცვლოს რომ ხელოვნური ბედნიერება მოყიდოს და ფული გააკეთოს ხო ესე ამაშია საკითხი რა ასაკში იყავი როცა შენ ესე გააზრებულად და უკავშირეთ ცხოვრება ეკლესიასთან და გააზრებულად სპეციალურ ვიზასთან. ხანდახან ხდება რომ აი ის შენს კითხვას მოდის გამონ ვიღაცას აყვები და მიხვალას და შეიძლება თელი ცხოვრები იარო და ვერ მისდე რატო ხარ და მიდიხარ და მოდიხარ და არაფერი არ იცვლება. წინ ვერ მიდიხარ. და ქრისტიანობა სულ ზაა. აი ესე იგი თუ ქრისტიანი მართლმადიდებელი ხარ რომელიც ცხოვრობს ზუმიერი, წესიერი, სუფთა, სიყვარულით ცხოვრებით შაბათს დღეს ეკლესიაში მწუხრზე 2 საათით მიყვება კვირი, კვირა, დილით ზიარებით, ბავშვების, ოჯახის წევრების წირვაზე დგომით, ის კვირა აწყობილი გაქვს მძიმებით. თუ ვერ მოახერხე სუბოდიშების მოხდასში ხარ მთელი კვირა.
სულ ბოდი შევის მოხდა შეხანთელი ვინ თუ ვერ მოახერხე ვერას მისვლა ტაძარში რა სიტყვებს შენგან ერთ შაბათს დღეს და კვირას ისე შენთვის იმასაც თუ რა წარმოდგა ცოტა ხანი გაჩერდე დადგე მას უყურო ან ყველზე ხალხს რომლებიც ლოცულობენ ლოცვის და სკოროტიაზე არ მოდის და კეთილ გარემოში იყო და უბრალოდ ეზია რომ ისის ხორც რომელიც ჯან გამო გაჯანსაღებს თუ რამე კეთილია აბსოლუტურად თუ რამე გიჭირს სულით ხორცამდე მეტი არაფერი იცი რამინე და მივედი აქამდე 38 წლის ასაკში მაგრამ მანამდე სულ მამაჩემს ამყავდით შვილები დავით გარეჯობაზე როგორც კანონი არც ერთი დავით გარეჯობა არ გავიწყდა ამყავდით სულ მცხეთაში არასოდეს არ ქადაგებდა მამაჩემ უბრალოდ ფრესკების სახით სილამაზის აღქმის დანახვის აღქმის გააზრების გათავისების სწავლებით ვარიელებით მონათხრობებით პატარა მოხსნით აი ამ გზით შემაყარა ეს ამბავი ურთიერთობა ღმერთთან და ეკლესიასთან და სამი რამ თხოვა ცხოვრებაში მამა ჩემმა არასოდეს თავი არ მოიკლა რაც არა ძალიან გიჭირდეს ეს იყო პირველი და უმთავრესი რაც მამამ თხოვა იმიტომ რომ ღმერთი ერთადერთი მაგას არ გაპატრონებს აღარ უწევს საშუალებას. ყველაფერს გაპატიკებს, იმიტომ რომ თავისუფალ არჩევანს გაძლევს სიცოცხლეს შენ, თავისუფალი არჩევანი ირჩევს სიკვდილს და ეშმაკს ვეღარაფრით ვეღარ ართმევს შენ თავს, იმიტომ რომ შენი თავისუფალი არჩევანი იყო სიკვდილი. აი ეს შამიდო მამამ ტვინში. არ დაყვე არაქართველს ცოლად. თხო. ცოტანი ვარ ქართველი. და უნდა გამოვალ. ეს სიტყვები სულ პერმანენტულად ჩამესხეს მთელი ცხოვრება თავში. და მესამე. ყოველ დღე ეცადე რამე ისეთი გააკეთო, ცილის წინ გაგახსენდეს და ტყეებად დაგეცადე. აი ეს სამი რა თუ ადამიანმა შეასრულა ჩემი ამ დღევანდელიდან. მაგრამ თავის მოკლას ძალიან ხშირად მდობებია. სასოწარკვეთილებაში ტკივილის ხშირად ყველაფერი გაუსაძლისი. ყველაფერი განმიცდია, მაგრამ ვიცოდი რომ არ შეიძლება. არ შეიძლება და მოჩა დამთავრდა. არ განიხილება ეს საკითხი. არაქართველს არ გაყვება ეს. ეს მის აბსოლუტურად. ეს მამა თხოვა. ცოტანი და ესე მახსოვს. ეს მამა ქართველები. თუ ვამრავლებ ქართველები გამარ. მესამე ხო? ფილოსოფია. აბსოლუტურად. თეა, იცი რა, ძალიან ხშირად ხდება ხოლმე რაღაც კონკრეტული მაგალითები ადამიანებში არის ძალიან გადამდები და მისაბაძი. შენ ძალიან რთული, პარალელურად ძალიან საინტერესო, მრავალფეროვანი ცხოვრება გაგავლელი, ხო? აი რაღაც ესეთი მომენტები ქონია, რომ ძალიან შეიძლება დაშოვდე, შეიძლება ცოდვაში ხარ ჩავარდნილი და უცებ აი შემოგიტრიალა ამ ყველაფერმა და რაღაცაზე მასმერად შენ დაიწყე თუ ცხოვრება თქვი უარი, რა, აი ეს მორჩა, ჩავკეთე, მოვიშორე. როგორც კი მაგას ვიტყვი, იმას ვიზავ რაზეც. ხო, რაზეც. ხო, ჩავკეთე. მე დავესვა, ჩავკეტე, როგორ ჩავკეტე. რა მოვიშორე, რა არ მოვიშორე, რას აღარ ვიზავ, რას ვიზავ. ვერაფერს ვერ ვეტყვი. მე ერთი ვიცი, რომ სულ უნდა იესოს გადმოსახედიდან ვაკეთო ყველაფერი, რასაც ვაკეთე. მას მოეწყო. მისთვის სათნო. თუ არ. და ვიცი, რომ თუ შევძლებ და მისწავლებებს გავყვები, ძალიან ბედნიერი ვიქნები ამ ცხოვრებაში. და იქო საერთოდ. კი ბატონო. ერთადერთი რაც ვიცი, რომ არ შემიძლია არ შევეხო თემას, რომელიც ცოტა ხნის ერთად გადაცემაში შენ გააჟღერე რაღაცა იქ. ყო რაღაც კაგალი პოლემიკა და ფოტოშორს მე როცა უყურებდი აი ეს 20 წელს დამოკიდებულება ძალიან დიდი შენდამი მხარდამჭერი და საკებარი სიტყვები იყო აბორტის თემაზე, საერთოდ შენ პირდაპირ თუ ესე მკვლელობა და არა შენ იღბები ამას არ ჭირდება. დღეს ეს თემა ხო ისე გახდა თითქოს რომ აი ხალხები ხდებოდა ხო არ ქვია სამედიცინო ენაზე ეს არ არის მკვლელობა იმიტომ რომ ვერ ხედავ თუ რა რაღაცა კვირამდე თურმე ის კვერცხუჭრედი განაყოფიერებული არ იჩლება ადამიანად
რაღაცა საოცრად და სასწაულით თუ მიაღწია რაღაცა კვირებს, ეს უკვე სტატუს მიცემული ცოცხალი ორგანიზმია, ხვდები? Ну, а, რა გითხრა? შეიძლება ეს სიტყვა მკვლელობა ძალიან ჭახეთ შეხებს, მაგრამ ესეა და მე სხვა სიტყვა არ ვიცი და მე კი არ ვამბობ ამას. Не рашуш. Мы садма камдени сигцме. Анес вихада. Гауфлеба. Мы вици ис рац არის ღმერთისგან. Так. Это ძალიან დიდი ცოდვა. Ту карги рам არის ჩემში არის იმისი ცნებები. Данарчენი ჩემი მოგონილი არ შეაწერე და ჩემი რაღაც ჩემი. საერთოდ რაში უნდა ეწეროს ჩემი ვიდრედაც არც არაფერი. კაი, არ შემიძლია არ კითხო შენი შეფასება როგორც რიგითი მოქალაქის, გავნებო თავი ეკლესიო, როგორც რიგითი ადამიანის ამ ქვეყანაში ცხოვრების გადამოკიდებულებაში ხარ იმ პოზიციასთან, როცა ძალიან თავისუფლად, ძალიან ხანდახან მოდურიც გახდა სასულიერო პირებს კრიტიკა დაცინვა. თენიც როგორი ადამიანები? ისიც რატო არიციან რა ხელს? აი უნდა მეთქვა. და მარტო სათვეში არის. იცი როგორი ადამიანები ლაპარაკობენ? ერთი დღე რო არ დაკვირვებიან, საერთოდ რა შრომაშია ის ადამიანი? რა თქმა უნდა. თავისი შეცდომა. იმიტომ რომ როცა სასულიერო პირზე თუ გინდოდს გაიაზრებ და აზრი დაგმოდება თითქმის იგივეა. ოღონდ თუ თავში იკავებ და არ იტყვი და ენას კმას დააჭერ ღმერთი ბონუსებს გაძლევს. იმიტომ ყოჩა შეიკავე და მიხვდი და არ თქვი. მაგრამ ძალიან დიდი სასჯელია ის, იმიტომ რომ ჯერ არ განიკითხო ეს ალკე თემა და ფაქტ სასულიერო პირს რომ განიკითხავ, ეს კიდე უფრო მძაფრი კითხვა პასუხი მოგეთხოვება თავის დროზე და რა ძალაგადგი აი მე ინტერესებს. ხვდები? როგორ ფიქრობ, ოი შენ მამის მომენტი ახსენე, ხო, რომელმაც აი მაგალეთი და არა დარიგები და არა ძალადობით შეგვეყვარავ ეს ყველაფერი. როგორ ფიქრობ, მნიშვნელოვანია ოჯახის წევრების, ან ოჯახის ხო, მაგალეთი სკოლა. როგორ რა გარემოში იზრდები? თუ სკოლა ოჯახთან ჯახშია და ბრძოლებშია, აი როგორც არ მინდა ახლა კონკრეტიზაცია გავაკეთო, მაგრამ არა ქართულ, არა ტრადიციულ სკოლებში რელიგია ჩაკეტილი თემა. ეს არასწორია. იმიტომ რომ თუ ბავშვი მთავარი სინათლე არ მიეცი, დანარჩენი განათლება არ შევა მასში. განათლება შედის ნათელში. თუ ნათელი არ არის ბავშვი წმენით და სიყვარულით ღმერთის, მაშინ განათლება ვერ დაიმკვიდრებს საჭირო ადგილს. განათლება მისთვის იქნება შეიძლება ბუროტების საწინდარი. ბევრი მაგალითი ამისა მსოფლიოში, რომ ძალიან ნაკითხი ადამიანები და ძალიან საშიში. ისეთივე საშიშია ნიჭიერი, განათლებული, ერუდირებული, ენციკლოპედიური განათლებით ადამიანი უღმერთოთ. როგორც პირიქით. კი ბატონო. ისეთ საინტერესო მოსაუბრე ხარ, ესე გავიდოდ რომ ვერ მომწონდა. მართლა, ისეთ საინტერესო მოსაუბრე ხარ და ალბათ ერთ სამგადაც ემოს ჩავწერდი, მინდა მადლობა გადაგიხარ. გულწრფელი, იმიტომ რომ დაგვიქნეთ რომ და რაღაცა ამ თემაზე შეიძლება ის ყველგან მოსაუბრე. დიდი მადლობა კიდე ერთხელ. ჩემ დიდი პატივისცემა შენ, ჩენს ოჯახს, მეუღლეს, შვილებს, ჩემ დიდი სიყვარული. და მიხარია რომ იყავი ჩვენი შემოგვარდა და გისურვებ წარმატებას. ანუ მაგრამ მუშაობა ამ იმართულები და მთელი ცხოვრება ვიმუშაობ. თვითონ აგური იდება, ან წაიქცევი, ან წამოდგე და თავარია ყოველთვის წამოდგე.